გამარჯობა მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი. გადავწყვიტე რომ უფრო ახლა და შეგახედოთ ჩემს კოლექციას და ერთად ნახოთ თუ რამდენი დასტი შეგროვება მოვახერხე 2020 წლისთვის. აგრეთვე ვიდეოს ბოლოს იქნება ძალიან მაგარი კარტის გათამაშება, ასე რომ არ დაგაუწეთ რომ დალაიკოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხი და აუცილებლად გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ახლა კი მოდი დავწყვიტ. მოკლედ მეგობრებო, ჩემს პირად კოლექციაში სულ რაღაც 117 ცალი დასტა იყრის თავს, რომელთა შეგროვებას დაახლოებით 7-8 წლის განმავლობაში მოახერხე. რა თქმა უნდა, საწყის ეტაპზე ისე მასიურად ამყიდულობდი დასტებს, როგორც ეს ბოლო რამოდენიმე წელია. პირველი 2-3 წლის განმავლობაში სულ რამოდენიმე ცალი კარტი მქონდა კოლექციაში და ხშირ შემთხვევაში არაერთი დასტაც გამიჩუქებია. საბოლოო ჯამში 2020 წლისთვის სწორედ ეს დასტები გახლავთ, რომელთა შეგროვებაც მოახერხე და მოდით გადავავლოთ თვალი ზოგიერთ მათგანს. დავიწყოთ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი დასტით, Artifice-ით, რომელიც გვაქვს 2 იასამნის ფერი, 2 თეთრი და ასევე მწვანე ვერსია. თქვენ აგრეთვე ხედავთ ჩემს კოლექციაში შავ Artifice, რომელიც საკმაოდ იშვიათი დასტაა და მისი შეძენა დღესდღეობით ძალიან რთულია, რადგან კომპანია Illusionist-მა ეს დასტა თავის დროზე მხოლოდ ლიმიტირებული ოდენობის გამოუშვა და ძალიან მალევე ამოიყიდა. თუმცა საბედნიეროდ მე დროულად მოახერხე მისი შეძენა. შემდეგი დასტები გახავთ LTD-ის თეთრი, ლურჯი და ასევე იასამისფერი ვერსია. სხვათა შორის ბევრს მიაჩნია, რომ ამ დასტებს აქვთ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და დახვეწილი ჯოკრები. კოლექციაში რა თქმა უნდა მაქვს შავი და ასევე თეთრი არქეინის რამოდენიმე დასტა. სხვათა შორის შავი არქეინი და კონკრეტულად ეს კარტი გახლავთ ასეთი ხარისხის მქონე პირველი კარტი, რომელიც შევიძინე ფოკუსებისთვის. ეს დასტა არის დაახლოებით 8 წლის წინანდელი, რომელსაც რა თქმა უნდა ეტყობა რომ ძალიან ძველია. თუმცა დღესაც კი იგი იდეალურად ართმევს თავს ყველაფერს აბსოლუტურად, რაც კი მას მოეთხოვება. რაც კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ხას უსვამს ის უმაღლეს ხარისხს. Illusionist-ის მიერ გამოცემული კიდევ არაერთი დასტა, Knights-ის თეთრი და ლურჯი გამოშვება, აბსინზი, იურული პარკის დასტა, სხვათაშორის ამ კარტს აქვს სიგარეტის კოლოფის დიზაინი, მის ყუთს და საკმაოდ საინტერესო კარტია, სავარაუდოდ ბევრ თქვენგანს ეს ფილმი ნანახი გეკნებათ. წითელი კიფერი, Super Beast თეთრი ვერსია, Rebellion-ი, Sea Shepherd და ასევე Tinker. აქეთ გვაქვს Talos-ი, წყლის დასტა Phasm, Slippers, რომელიც უკვე кайხანია სამწუხაროდ წარმოებაში აღარ არის, Freezers, Roadhouse-ი და კიდევ სხვა დასტები. ალბათ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც Daniel Madison-ის მიერ გამოცემული ერთი დასტა მაინც არ მოეწონება. ეს ადამიანი უბრალოდ უნიკალურ დიზაინს ქმნის ყოველთვის. ჩვენა გვაქვს Madison Gold Revolvers, Ernest X, Blood Kings. სამწუხაროდ სამივე დასტა აღარ არის უკვე მასიურ წარმოებაში და მათი შონა საკმაოდ რთულია. ზოგადად Madison-ის დასტები ყოველთვის დიდი პოპულარობით სარგებლობდა და გამოშვებიდან ძალიან მალევე იყიდებოდა. აქ გვაქვს Madison-ის შავი რაუნდერსი და აგრეთვე მისი თეთრი გამოცემა. ჩემმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ ზოგადად რაუნდერსი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი დასტა. SWE, რომელსაც მეორენაირად ეძახიან Expert Edge Card Table, ესეც ძალიან ლამაზი კარტია და Madison Kittens, რომელიც მისი ერთ-ერთი უახლესი გამოშვებაა. ძირითადად კარდისტრისთვის გათვლილი დასტები Memento Mori, Virtuoso, Playdead, Orbitis მეხუთე და მეექვსე ვერსია, აგრეთვე Kingslayers-ის წითელი და ლურჯი გამოშვება. ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული დასტა Cobra, ასევე Fox, Nokis რამოდენიმე დასტა, Flexible, Shawi, Mandalas, Newty, Masterpiece, Product Red და აგრეთვე Steel წითელი ვერსია. წითელი და შავი ფერის ტალიჰო, ბაისიკლის მთელი დოსია მეგობრებო, ვინტაჟის წითელი და ლურჯი ვერსია, Black Ghost-ის თეთრი შავი გამოშვება, Tragic Royalty, Archangels, Guardians, Silver და Gold-ი და ასე შემდგომ. ასევე გვაქვს ბაისიკლ სტანდარტი, წითელი და ლურჯი, შეიძლება ითქვას რომ ამბები რა გვინდა, თუმცა ძირითადად ბაისიკლ სტანდარტს ვიყენებ ყოველდღიური ვარჯიშისთვის და ასევე გიმიქებსა და რეკვიზიტების დასამზადებლად. დასტების გარკვეულ ნაწილს შეგახედეთ მეგობრებო, თუმცა სათითაოდ ყველას ჩამოთვალოს, უმჯობესი იქნება გადავიდეთ უფრო იშვიათ და ძვირად ღირებულ დასტებზე, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობენ. ჩემს კოლექციაში ასეთი გახლავთ Denen Davis მიერ გამოცემული Smoke and Mirrors მეექვსე ვერსია წითელი ფერის. სხვათა შორის ეს დასტა მოვიგე აუქციონზე, მისი ყიდვა ძალიან გამიჭირდა და მოხარული ვარ საბოლოოდ მაინც მოახერხე მისი შეძენა. ყველასათვის ცნობილი ლეგენდარული David Blaine-ის White Lions და ასევე
ოქროსფერი Gator Bags, რომელიც საჩუქრად მერგო სერგი დოლიძისგან, ილუზიონისტი DMC-ს მიერ წარმოებული შინდისფერი და მწვანე ფერის დასტა სახელად DMC Elite-ს, ჩემი აზრით ამ კარტებს გააჩნია ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანური და საუკეთესო, ჩემი აზრით საუკეთესო მარკინგ სისტემა, რაც კი ოდესმე შექმნილა დასტების ინდუსტრიაში. Chris Ramsey's first playing card, ოღონდ შავი ფერის მეორე გამოცემა, მწვანე მინთი, რომელიც აგრეთვე საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს, რამოდენიმე თქვენგანმა მომწერა ამ დასტაზე და მთხოვა რომ გადამეღო ვიდეო, თუ გეკნებათ სურვილი, შეგიძლიათ დააკომენტაროთ და აუცილებლად გადავიღებ ცალკე ვიდეოს ამ დასტაზე. Jeremy Griffith's Royal Reserve და ასევე Shin Lim's თეთრი რეგალია, ორივე დასტა მაქვს დეტალურად განხილული და თუ გეკნებათ სურვილი, შეგიძლიათ გადახედოთ მათზე ვიდეოს. შემდეგი გახლავთ კომპანია ილუზიონისტის მიერ გამოშვებული დასტა, რომელიც თავდაპირველად გამოუშვეს მხოლოდ კომპანიაში მომუშავე ილუზიონისტებისთვის. ეს კარტი იმდენად ლიმიტირებული რაოდენობით გამოიცა, რომ ცალკე საიტზე გასაყიდად არც დაუდიათ. არსებობდა რაღაც სპეციალური ლინკი, რომელიც უნდა გეპოვნათ, გადასულიყავთ ამ ლინკზე და მხოლოდ მას შემდეგ გეძლეოდათ ცდომა, რომ შეგეძინათ ეს დასტა. ხოლო ბოლო დასტებს რაც შეეხება, გახლავთ ერთ-ერთი Butterfly, რომელსაც გააჩნია საკმაოდ დიდი საიდუმლოებით მოცული marking სისტემა და სწორედ ამ სისტემის გამოყენებით შეგიძლიათ დამახასიათებელი სპეციალური ფოკუსების გაკეთება. ხოლო მეორე გახლავთ Expert Playing Card-ის მიერ გამოცემული Skull and Bones-ის ერთ-ერთი ვერსია და სხვათა შორის შეიძლება ითქვას, რომ ამ კარტი შეძინა ბოლო წამს მოახერხე, რადგან მისი ყიდვიდან რამოდენიმე დღეში ეს კარტი ამოიღეს მასიურ წარმოებიდან და დღესდღეობით საკმაოდ რთულია მისი შეძენა. როგორც იხილეთ, ჩემს კოლექციას 2020 წლის აერთიანებს 117 დასტა, მაქსიმალურად ვეცადე რომ ყველა მეჩვენებინა თქვენთვის, ხოლო რაც შეეხება დაპირებულ კარტს, დღევანდელ ვიდეოში გავათამაშეთ Daniel Madison-ის Helios, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული დასტა გახლავთ Daniel Madison-ის მიერ გამოცემული და მისი გამოშვების დღიდან იმდენად ძრაფად იყიდებოდა ეს კარტი, რომ 4ჯერ ჩაუშვეს ხელახლა წარმოებაში. დათნებული ვარ ზოგიერთ თქვენგანს გეცოლინებათ ამ კარტის შესახებ, ვინც არიცით და გეკნებათ სურვილი, შეგიძლიათ ჩემს საიტზე წვიოთ cardshop.gr, სადაც ნახავთ უფრო დეტალურად ამ კარტს და კიდევ სხვა უამრავ დასტას, რომლებიც იდეალურია და გათვლილია ფოკუსებისთვის, კარდისტრისთვის და რაღაც მოუნდა სათამაშოდ. დასტების შეძენასთან დაკავშირებით აგრეთვე შეგიძლიათ მომართოთ ჩემს პირად Facebook page-ზე, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება მითითებული. ხოლო რაც შეეხება წესებს, ამ ვიდეოს კომენტარებში უბრალოდ უნდა დაწეროთ ყველაზე მეტად რომელ კარტს გამოარჩევით ჩემი კოლექციიდან და რატო. მონაწილემ აუცილებლად უნდა დაალაიქოს ჩემი Facebook page-ი, რომლის ლინკიც როგორც გითხარით აღწერაში იქნება მითითებული და რა თქმა უნდა უნდა იყოს ჩემი YouTube არქივის გამომწერი. იმისათვის რომ შესწუდეს მეორე წესი, აუცილებელია თქვენ YouTube აკაუნტი დააყენოთ საჯაროზე, რაც არის ძალიან მარტივი პროცესი. თქვენ უბრალოდ უნდა შეხვიდეთ თქვენს YouTube აკაუნტში, შემდგომ გადახვიდეთ პარამეტრებში, აირჩიოთ პირადი ან კონფიდენციალური სექცია, ინგლისურად აწერია privacy და შემდგომ მეორე პუნქტი უბრალოდ უნდა გათიშოთ, რაც თქვენს YouTube არხს დააყენებს საჯაროზე, ანუ თქვენი ყველა გამოწერილი არხი გამოჩნდება და როდესაც მე შემოვა თქვენს YouTube აკაუნტზე და გადავამოწმებ, შეუძლებ დავინახო ხარ თუ არა ნამდვილად ჩემი გამოწერილი და გადმოგცემ შემდგომ დასტას. ამას კი ხსენთ, იმიტომ რომ წინ როგორც წინა გათამაშებაში მოხდა, გამოვავლენ რამოდენიმე გამარჯვებული და სამწუხაროდ არ ქონდა ზოგიერთს დაყენებული საჯაროს და ვერ მოახერხე რა თქმა უნდა მისთვის დასტის გადაცემა. ამიტომ გული რომ არ დაგწერთ, გთხოვთ მიაქციეთ ყურადღება და YouTube აკაუნტები დააყენეთ საჯაროზე. თუ რაიმეს ვერ გაიგებთ, მომწერეთ page-ზე და ყველას დაგეხმარებით. გათამაშების პასუხებს რაც შეეხება, გამოვავლენთ გამარჯვებულს იმავე პრინციპით, როგორც წინა გათამაშებაში, შემთხვევითობის პრინციპით და გათამაშების პასუხები დაიდება შემდეგ ვიდეოსთან ერთად, დაახლოებით ერთ კვირაში. ყველას გისურვებთ წარმატებებს, იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მადლობა ყურადღებისთვის და შემდგომ შეხვედრამდე. ნახვამდის.